დიდა თუ დამიჯდა. კი ბატონო, აი დამიჯდა. ეგ არის. ეხლა გადავიდეთ მეორე საიტზე, withdraw-ს დავაწვეთ. მაქსიმალური, აი ეს რაოდენობა მაქვს და დავაწვეთ, მოდი withdraw-ს. აჰა, კი ბატონო, withdraw ნომთელი რაღაცა, BNB successfully. მოდი გადავიდეთ ახლა აქ. ქონდა 5-5-6 და მოდი გადავარესტარტ წეს თუ კომა დაირიცხოს. კი ბატონო, 7-0 გვაქვს ახლა ანგარიშზე. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მინდა გადავიღო ვიდეო იმაზე, თუ როგორ შეგვიძლია გამომუშავოთ BNB და Terra token-ი უფასოდ. წინა ვიდეოში ცოახსენე ზოგი ვებსაიტი აქედან, თუმცა ერთი გავუქმდა იქედან, ერთი ახალი ვიპოვე და მინდა რომ ერთ სიტყვით ფული გამოვიტანო ამ საიტებიდან და თან შეგახსენოთ რომ ეს ვებსაიტები არსებობს. მოდი სანამ გავაგრძელებთ ვიდეოს გადაღებას და გაგიხსენოთ ყველაფერზე გამოვიტან ფულს, იქამდე მინდა შეგახსენოთ რომ გამოიწეროთ არხი და ზარიზღლაკს დააჭიროთ, იმიტომ რომ ვინც გიყურებს სადღაც 60% არ არის გამომწერ და ვინც, ანუ ვინც გიყურებს და გამომწერი არის, იმის რაღაცა 20% აქვს მარტო ზარიზღლაკს დაჭერილი ხელი. ხო და მოკლედ გამოიწერეთ არხი აუცილებლად, ზარიზღლაკს დააჭირეთ და რავი, თუ რაიმე ახალის განხილვა გინდათ, რაიმეს ვერ გაიგებთ ვიდეოში, შეგიძლიათ დამიკომენტაროთ და დაალაიქეთ ვიდეო თუ მოგეწონებათ. მოდი გადავიდეთ თქვენ აპლიკაციების განხილვაზე და ფულის გამოტანაზე. მოკლედ წინა ვიდეოში ცოახსენე, არის ესეთი faucet pay საიტი, რომელსაც აქ ძალიან ბევრი უფასო გამომუშავების ისე რა ქვია ვარიანტი, შეგიძლიათ რომ პიტისედები და რაღაცეებიც ნახოთ, მაგრამ რაღაც level-ზე უნდა იყოს. ასევე შეგიძლიათ რომ რაღაც gambling-ივით არის რა, რაღაც სლოტები და რაღაცეებიც არ მე მგონი აქ სადღაც, რავი დაულით მაგაზია გადავიღებ მე ვიდეოს, იმიტომ რომ არ თამაში ხოლმე გეთებს. ხო ასე რომ მოდი გადავიდეთ ახლა მთავარ აზრზე ამ ვიდეოსი. არის Terra coin-ის გამომუშავება, არის ხო არის, ანუ ერთი პიან პირველი BNB, რაც უკვე გაჩვენეთ ვიდეოში და არის ეს მეორე BNB, რაც ვიდეოში არ მიჩვენებია, მაგრამ პოსტი დავდე Facebook-ის იმეებში, რა, Facebook-ის მეთქი, YouTube-ის community tab-ში რო არის მან. კაი, მოდი ახლა დავიწყოთ განხილვა, ხო, იქ ისა რა ქვია, referral link-ი გამოუყენებია ჩემს და დარეგისტრირებულა იმით. ხო, ანუ აქა წერია რომ share 12% referral bonus each people deposit. ანუ აქ მხოლოდ დეპოზიტზე არის რეფერალური ბონუსი, ანუ მე ხა რო ლინკი დავდო ქენ ჩემ ლინკს რო დარეგისტრირდეთ, აქენ არაფერი არ მექნება, უბრალოდ თუ დააデპოზიტებთ ან ფულს შარიცხავს, თუ ფულს შარიცხავთ ვინმე, მაგიდან დამერიცხება 12% მაგის, ასე რომ ხო სისტრაფეზე არ მომემატება, მაგრამ საკმაოდ ნორმალური ისა სისტრაფე აქვს იმის გათვალისწინებით, რომ უფასოა და ანუ არავინ არ გჭირდება, თუ მარტომაც რო ამუშავთ, ეხლა მე მარტო ამუშავებდი, არავინ არ მყოლია, ეს დავემატა ერთი კაცი გუშინ, ესა რა ქვია, აი ამდენი მაქვს სისტრაფე, რაღაც ერთი მეორე დღე არაც ვიყენებ და აი ამდენზე ვარ ასული იმით, რა ქვია, ამ უფასო გამომუშავებით და გატანაც აქედან ძალიან მარტივი არის, მაგას გაჩვენებთ საბან ბოლოს უკვე ვიდეოსკენ. ეს არის მეორე იმის, რა ქვია, BNB-ის ვებსაიტი, რომელზეც წინაზე უკვე ვახსენე, რომ ანუ ეს რაღაცა არის, რომ თავიდან გაძლევთ რაღაცა სპიც რამდენიმე დღე, ანუ სიჩქარეს, ანუ მაინინგ სიჩქარეს და მერე უნდა რაღაც როის მერე ეს გამოილევა და რომ გააგრძელოთ მაინინგი, აი რევარდს დააწვევით აქ და აი 12-20 წუთი შემილია კიდე, რომ ანუ იმას დააწვევით, რა ქვია, რაღაც დააწვევით, რომ მომეციეს რევარდი და დაარესტარტებთ, ანუ დაარეფრეშებთ საიტს და განაგრძობს მერე მაინინგს 30 TH-ის სიჩქარით, რაც არის 2 იმდენი, რაც ეს. თუმცა ან ამას უკვე მე პირად ეს იმიტომ მიჩენენ, რომ ყოველ წუთი შემოსვლა არ მჭირდება, ანუ ერთხელ დავრეგისტრირდი და ამაინებს და ამაინებს. ხო, ანუ ესეც იგივე არის, BNB-ის ტოკენის გამომუშავება არის ორივე ამ ვებსაიტზე, ამაზეც და ამაზეც. და რავი, ორივეზე აუცილებლად დარეგისტრირდით, თუ რავი, რაც ვქვია მაგას. ორივე 100% უფასოა, ორივედან ფულს გამოვიტან დღესვე, მაგას ვიდეოს ბოლოში განახებთ და მოდი გადავიდეთ ახლა Terra token-ზე. ყველაზე მეტი ესე რა ვთქვათ, გასახანი ჩემს და ამას აქვს ვებსაიტი, იმიტომ რომ აი რა მე რა გავაკეთე ხა პირადად აქეთ. აი დავაწერებ ხოლმე free token-ებს. გადავიდოდი ახლა ყოველ წუთში ერთხელ მაძლევდა ხოლმე რაღაცას, 1-2 დღე დავაგრაინდე ესე, რასაც ვქვია იმენა. და ანუ მაძლევდა ხოლმე რაღაც აი ამეებს აქედან 1-1, რაღაც 0.001, სან რაღაც 2, სან 5, სან 1 და მერე ანუ აი საერთო ბალანსი, როცა ვიდა 0.1-ზე გადმოვედი და ვიყიდე ეს მერსენერი რო არის რა, ანუ სრულად უფასო, ანუ პროსტა ჩემი ჩვალიჩობდი იმას, დარეგისტრირებული არავინ არ მყოლია და ანუ აი ეს კაცი ვიყიდე რაღაცა და აი აქ აწერი რამდენს გამოიმუშავებს ყოველ 10-20 წუთში და ანუ ხო წარმოგიდგენთ, ანუ დატოვებ ხა ასთელი ღამე და ეს არის სადღაც მე რაღაც ალბათ 36 საათს გამომუშავება რა, ანუ ეს რაც არის და პლუს 1-2 ჯერ ეს ბონუსს ავიღე აქედა რა და ეს ხა ამას რაღაც ნაწილს გამოვიტან ხა მინიმალურ ვარიანტს და მე ამ ისე აი აბა თუ შეგვიძლია ხა გამოტანო ნახოთ ამისი.
აა მის გაბატონა ჯერ არ შემიძლია. შემიძლია მხოლოდ ალბათ მხოლოდ რავი ის რა ქვია ის მერცნიერი რამდენსაც გამოიმუშავებს. კაი, ეხა რახან ვიდეოს ვიღებ, ბარემ იმას ვიზამ, გადავიღებთ აქედან არ გამოვიტან ფულს და როდესაც გამოვიტან community tab-ში დავდებ იმას რა ქვია პოსტს და შეგიძლიათ რომ ნახოთ რა უცლებად გამოდის. მოდი ხა ამ ორი BNB საიდან გამოვიტანოთ, რაც ძალიან მარტივი არის, დავაძებით withdrawals უბრალოდ, მომნიშნოთ აი რაოდენობა რამდენიც გვაქვს. კი ბატონო, აი რაღაც 0.00000001-ზე არის მინიმალური გამოტანა. ამაზე ახვალთ 10 წუთში ალბათ, რა ვიცი. რამდენ ხანში ახვალთ არ ვიცი, მაგრამ ხო, მალე ახვალთ, კაროჩე, რაღაც რამდენიმე საათს არ დაგჭირდებათ. კი ბატონო, confirm, ნახე, you must have a faucet pay account with the same wallet used in your account on our website to receive payments. ანუ faucet pay-ზე უნდა ქონდეთ დარეგისტრირებული აკაუნტი და იგივე მითი რა ქვია, email-ით უნდა შემოხვიდეთო ამ ვებსაიტზეო და პირდაპირ ჩათulisო რო ეს არის რა ქვია, ამ ლინკით დარეგისტრირდითო ორი ვებსაიტზეო და პირდაპირ გადაიტანოს. კი ბატონო, confirm request დავაწყოთ ახლა და წესით ფლიად უნდა გაიტანოს. ხო, ამ სტატუსი გადაიხადაო, აი ამდენი მქონდა ამ რაოდენობის. მოდი ხ გადავიდეთ, აი წეღა მქონდა ესე გახსნა, სადარა BNB, არაფერი არ მაქვს BNB-ში ქონდა და გავიტანე სადღაც. მოდიბა თუ დამიჯდა. კი ბატონო, აი დამიჯდა. ეგ არის. ეხ გადავიდეთ მეორე საიტზე, withdrawals დავაწყოთ. მაქსიმალური აი ეს რაოდენობა მაქვს ხო და დავაწყოთ, მოდი withdrawals. აჰა, კი ბატონო, withdraw ნომთელი რაღაცა BNB successfully. მოდი გადავიდეთ ახლა აქ. ქონდა 5-5-6 და მოდი გადავაესტარტე წეს უკვე დაირიცხოს. კი ბატონო, 7-0 გვაქვს ახლა ანგარიშზე. ხო, ანუ მოკლედ მეგობრებო, როგორც ნახეთ, ძალიან მარტივად არის ის წინა ტრონის საიტი, რაც ხსენე წინა ვიდეოში გავუკუნდა სამწუხარო რაღაცა 3 ცენტი გამოვიდან და წაიშალა, საერთოდ აღარ შედიოდა ვაფშე მერე. და მოკლედ, ანუ რაც არის, მოდი ის გამოვიყენოთ, სანამ ესენიც გაქრება ერთ სიტყვით, ასე რომ სანამ უფასო არის, მოკლედ შეესიეთ ეს ტერადოგენის ერთ-ერთი ყველაზე მარტივია უბრალოდ ახვალ 0.1 იმაზე აქედან TC-ზე თუ TT-ზე თუ რაც არის და TT-ზე და მე რა ისა იყიდი მერცენერის და ვსიო. ძალიან მარტივი არის, ყველას ლინკი იქნება აღწერაში და მოკლედ შეესიეთ სანამ არსებობს ესე რომ ვთქვა და რავი უფასო ვარიანტია, უფასო ფული არის. ანუ ამაზე დარეგისტრირდებით და რა იმითაც რა ქვია იმეილითაც დარეგისტრირდებით first phase-ზე იგივე ვებს ჩაწერთ აი ამ სამივეში და აკაუნტს გაკეთებაც არ მოგიწევთ არცერთ შემთხვევაში. ნუ გარდა ამისა აქ ის უნდა ჩაწეროთ რა ქვია BNB-ს ლინკი უნდა ჩაწეროთ, აი დეპოზიტს დააწევთ და აი ამას დააფეისტებთ და ნახე ლოგაუტს დააწევი ახლა და აი ესე დააფეისტებთ და დაიწყებს გამომუშავებას. კარგი მეგობრებო, სულ ეს იყო ამ ვიდეოსთვის. თუ მოგეწონებათ, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და ზარისხლაკსაც დააჭერეთ, რომ არ გამოგჩეთ სიახლეები და რავი, დააკომენტარეთ თუ რაიმე სხვა ვებსაიტიც გინდათ რომ განვიხილო და ან დააკომენტარეთ თუ რაიმე ვერ გაიგეთ ამ ვიდეოში. სულ ეს იყო მეგობრებო და რავი, შემდეგში ხვდებით. ახლა მდის.